Всем приветик, ბისელიციკი, თქვენთან ერთად არის ელენე და დღეს ვთამაშობ Brawl Stars. Brawl Stars მარტო ვთამაშობ Brawl Stars, მოკლედ. მარტო. და მოდით დავიწყოთ. ამ ვიდეოში არ იქნება არანაირი ჩელენჯი, არაფერი არ იქნება. მოდით ვითამაშებთ. და დავიწყოთ. შევედით. იმედია ჩემი ხმა ისმის. ოპა, ავიღოთ და გავიდეთ. რომ არავინ არ დაგვინახოს. თორე თუ დამინახავს მე ვერავის ვერ მოვკლავ და თვითონ მომკლავს. მე. აი, იმედი მოკლავ, იმედი მოკლავ აი, ხო ვთქვი, ხო ვთქვი, ხო ვთქვი. მოდი დავიმალოთ. აი, ჩემნაირია რა, სულ იმალება. მაგარი ხარ ბრო. ვინ არის ეს? ოპ. მე შემიძლია მოუნდათ აქა გამარიაჟება თავისი სუპერ. კარგით რა. მოკალი ხო, მოკალი. აუ, რა კაია. ეხა მე გავჩნდები. აუ, კაი რა. მესამე ადგილიც არ არის ძალიან ცუდი. ზატო დავალება შევასრულე და ეს არის ძალიან კარგი. ორ ბოქსს გავხსნი, მე მგონი თუ არ ვცდები. ხო. და მოდით გავხსნათ, იმედია ბრავლერი ამომივა. ძალიან მაინტერესებს. აქედან რა თქმა უნდა არა. ეხლა განათე, განათე. გთხოვ. შვიდი! ორი ბრავლერი რო ამოვიდეს, ძალიან მაგარი იქნება. სამი, ორი. აუ! მეშველეთ! ცუდად ვარ! სპაიკი გავხსენი? პირველად ნიკოლოზიც მოვიდა. რა მაგარია? პირველად რო გავხსენი გაჯეტი, მე მეგონა, всё, ეხლაც მეორეც გაჯეტი იქნება 100% მეთქი. და რო ამოვიდა სპაიკი მოკლედ, მადლობა ყურადღებისთვის, ესეთი ვიდეო გამომივიდა, გამოიწერეთ არხი რომ გავხსენი სპაიკი და ეხლა მე გადავიღებ სხვა ვიდეოს. ნახვამდის.